მოგესალმებით. ტერეგეს გადახდა საწარმოთა დეკლარირებული მონაცემების მიხედვით 2023 წლის აგვისტოში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით სახეზე გვაქვს საქართველოს ეკონომიკის 5.8%-იანი ზრდა, ხოლო პირველი 8 თვის საშუალო ზრდამ 7% შეადგინა. წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ზრდის მიმართულებით მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა საფინანსო და სადაზღვო საქმიანობის, მშენებლობის, დამამუშავებელი მრეწველობისა და ვაჭრობის დარგებმა. კლების ტენდენცია დაფიქსირდა უძრავ ქონებასთან დაკავშირებული საქმიანობების, ტრანსპორტისა და დასაწყობების, ინფორმაციისა და კომუნიკაციის სექტორებში. 2023 წლის აგვისტოში წინასწარი მონაცემებით საქონლის ექსპორტი გაიზარდა 4.8%-ით, ხოლო იმპორტი გაზრდილია 0.9%-ით. 2023 წლის აგვისტოში ქვეყანაში დარეგისტრირდა 6.072 ახალი საწარმო, რაც 12.6%-ით ნაკლებია წინა წლის ანალოგიურ პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით. კლება ძირითადად განპირობებულია კერძო, უცხოური, ინდივიდუალური მეწარმე სუბიექტების რეგისტრაციის შემცირებით. 4.2%-ით გაიზარდა ეკონომიკური ზრდის წინასწარი შეფასებისას გამოყენებულ დღგ-ს გადამხდელ საწარმოთა ბრუნვის მოცულობა და 12.415 მილიონ ლარს შეადგინა. რაც შეეხება მიზეზებს დარგობრივ ჭრილში, საფინანსო და სადაზღვევო საქმიანობის სექტორში ზრდა ძირითადად განპირობებულია კომერციული ბანკების საპროცენტო შემოსავლების ზრდით. მშენებლობის სექტორის ზრდა ძირითადად დაკავშირებული იყო შენობა ნაგებობების მშენებლობასთან და სამოქალაქო მშენებლობასთან, როგორიცაა რკინიგზის მშენებლობა, ასევე გამანაწილებელი ობიექტების მშენებლობა. აქვე აღსანიშნავია, რომ 2023 წლის აგვისტოში 2022 წლის შესაბამის თვესთან შედარებით 18%-ით გაიზარდა სამშენებლო მასალების იმპორტის მაჩვენებელი. გამამუშავებელ მრეწველობაში ზრდა ძირითადად დაკავშირებულია ძირითადი ლითონების, თუჯის, ფოლადის, ფეროშენადნობების წარმოების მოცულობის ზრდასთან. ვაჭრობის სექტორში ზრდა დაკავშირებულია ავტომობილების ვაჭრობასთან. აღსანიშნავია, რომ 2023 წლის აგვისტოში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 58%-ით გაიზარდა მსუბუქი ავტომობილების რეექსპორტის მაჩვენებელი. განსაკუთრებით ზრდა ყაზახეთის და ყირგიზეთის მიმართულებით. გარდა ამისა, გაზრდილია საკვები პროდუქტებით, სასმელებით ან თამბაქოთი ნაწარმით საცოლო ვაჭრობის მოცულობა. რაც შეეხება კლების ტენდენციას, უძრავ ქონებასთან დაკავშირებული საქმიანობების სფეროში კლება ძირითადად დაკავშირებულია საკუთარი ან იჯარით აღებული არასაცხოვრებელი შენობების გაქირავების და მართვის საქმიანობების მომსახურების შემცირებასთან. ტრანსპორტის და დასაწყობების სექტორში კლებას განაპირობებს დასაწყობების და დამხმარე სატრანსპორტო საქმიანობების, ასევე სატვირთო საგზაო ტრანსპორტის მომსახურების შემცირება. ინფორმაციისა და კომუნიკაციის სექტორში კლება დაკავშირებული იყო საინფორმაციო ტექნოლოგიების და კომპიუტერული მომსახურების საქმიანობების მომსახურების შემცირებასთან. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.